მოგესალმებით. დღევანდელი ვიდეოს თემაა ინდივიდუალური სასწავლო გეგმის შედგენა პროფესიული განათლების სისტემაში. პირველ ნაწილში განვიხილავთ ISG-ს საკანონმდებლო საფუძვლებს, ძირითად ცნებებს და იმ პრინციპებს, რომლებზეც ის არის დაფუძნებული. დავიწყოთ განმარტებით. ინდივიდუალური სასწავლო გეგმა, ანუ ISG, არის დოკუმენტი, რომელიც სტანდარტული პროფესიული პროგრამის ბაზაზე იქმნება. მისი მთავარი მიზანია დაადგინოს კონკრეტული სტუდენტისთვის, მათ შორის SSSM ან SSSM სტუდენტისთვის, სწავლის შედეგების მიღწევის საუკეთესო ინდივიდუალური გზები. ეს არ არის ახალი პროგრამა, არამედ არსებულის პერსონალიზებული ვერსია. ISG-ს გამოყენება არ არის უბრალოდ კარგი პრაქტიკა. ეს ჩვენი კანონმდებლობით მინიჭებული უფლება და ვალდებულებაა. საქართველოს კანონი პროფესიული განათლების შესახებ პირდაპირ აღიარებს ამ მექანიზმს. მეტიც, ყველა სტანდარტულ პროფესიულ მოდულში ჩვენ ხვდებით სპეციალურ ჩანაწერს, რომელიც ხაზს უსვამს SSSM და SSSM სტუდენტებთან მუშაობის აუცილებლობას და ISG-ს შემუშავების შესაძლებლობას. როდესაც ISG-ზე ვსაუბრობთ, ვიყენებთ ტერმინს ადაპტაცია, რომელიც ორ ძირითად ტიპად იყოფა: აკომოდაცია და მოდიფიკაცია. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ორი ცნება ერთმანეთისგან გავმიჯნოთ, მოდით თითოეული მათგანი ცალ-ცალკე განვიხილოთ. აკომოდაცია გულიხმობს სწავლების პირობების შეცვლას ისე, რომ სტუდენტს გაუადვილდეს სტანდარტული შედეგის მიღწევა. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენი მიზანი მწვერვალზე ასვლაა. აკომოდაციის დროს ჩვენ არ ვცვლით მწვერვალის სიმაღლეს, არამედ ვირჩევთ უფრო მოსახერხებელ ბილიქს. მაგალითად, ვაძლევთ სტუდენტს დამატებით დროს, ვუქმნით მორგებულ გარემოს, ან ვიყენებთ განსხვავებულ სასწავლო მასალას. განსხვავებით, მოდიფიკაცია პირდაპირ ცვლის სასწავლო მოლოდინს. ამ შემთხვევაში ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ სტანდარტული მწვერვალი კონკრეტული სტუდენტისთვის ამ ეტაპზე მიუღწეველია, ამიტომ ვსახავთ ახალ, რეალისტურ და მიღწევად მიზანს. ეს შეიძლება ნიშნავდეს შედეგების რაოდენობის შემცირებას, დავალების განმარტივებას ან შეფასების კრიტერიუმების შეცვლას. აუცილებელია გვახსოვდეს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი. თუ ISG-ს ფარგლებში ხდება სწავლების შედეგების მოდიფიცირება, არსებობს რისკი, რომ სტუდენტმა ვერ დააკმაყოფილოს პროფესიული კვალიფიკაციის მისაღებად საჭირო ყველა კრიტერიუმი. ამის შესახებ სტუდენტი და მისი წარმომადგენელი თავიდანვე უნდა იყვნენ ინფორმირებულები. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ კვალიფიკაცია მიუღწეველია. სწორად დაგეგმილი მოდიფიკაცია ხშირად ის სტრატეგიაა, რომელიც სტუდენტს ეტაპობრივად ამზადებს სტანდარტული შედეგების დასაძლევად. ISG-ს საჭიროება შეიძლება გამოვლინდეს პროფესიული განათლების ნებისმიერ ეტაპზე. ეს შეიძლება მოხდეს ჯერ კიდევ რეგისტრაციისას, ფსიქოსაგანმანათლებლო შეფასების საფუძველზე, ან პროფორიენტაციის პროცესში, როცა სისტემა ეცნობა აპლიკანტის უნარებს. ასევე საჭიროება შეიძლება გამოიკვეთოს პროფესიის პრაქტიკული მოსინჯვისას ან უშუალოდ სწავლის პროცესში მასწავლებლის დაკვირვების შედეგად. გადაწყვეტილება ISG-ს საჭიროების შესახებ არ არის ერთპიროვნება. მას იღებს გუნდი, რომელიც შედგება მოდულის მასწავლებლისა და ინკლუზიური განათლების სპეციალისტების. მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი მიმდინარეობდეს ყოველი მოდულისთვის ცალ-ცალკე, სტუდენტის კონკრეტული საჭიროებების გათვალისწინებით. და რაც მთავარია, ISG ვერ შედგება თავად სტუდენტის ან მისი კანონური წარმომადგენლის თანხმობის გარეშე. ეს არის პარტნიორული პროცესი. პირველი ნაწილის დასასრულს შევაჯამოთ ძირითადი საკითხები. ჩვენ ვისაუბრეთ ISG-ს სამართლებრივ და კონცეპტუალურ ჩარჩოზე, გავმიჯნეთ აკომოდაცია და მოდიფიკაცია, შევეხეთ კვალიფიკაციის საკითხს და განვიხილეთ გადაწყვეტილების მიღების პროცესი. პრეზენტაციის მეორე ნაწილში ჩვენ გადავივალთ პრაქტიკულ ნაბიჯებზე და ვნახავთ თუ როგორ იქმნება და ფორმდება ISG-ს დოკუმენტი.